სიახლეზე უნდა ვესაუბროთ მაყურებელს, ნოსტე აგრო ახალი ფილიალი გაიხსნა ჭავჭავაძის გამზირზე თბილისში, სადაც მომხმარებელს ქართული ხორცპროდუქტების და ხარისხიანი სურსათის შეძენა შეუძლია. დანარჩენი დეტალი თაკო კირკიტაძის სიუჟეტში ვნახოთ. ყოველდღიური სურსათის შესაძენად მომხმარებლებს დედაქალაქში გამორჩეული კონცეფციის ნოსტე აგროს ფილიალი შეემატა ვაკეში, ჭავჭავაძის გამზირზე 62 ნომერში. გახსნაზე მისულ მომხმარებლებს ბრენდი თანამედროვე კონცეპტუალურად მოწყობილ სივრცეში ხვდება, სადაც წარმოდგენილია ქართული ხორცპროდუქტებისა და ხარისხიანი სურსათის ფართო არჩევანი. ნოსტე აგროს სივრცეში მომხმარებელს დახვდება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ნოსტეს გათმის ხორცპროდუქტები, ასევე ყოველდღიურად ახალი საქონლის და ღორის ხორცპროდუქტები, რძის ნაწარმი, პურფუნთუშეული, სხვადასხვა ჩირეული და ბურღულეული სასმელები და სხვა. აუცილებლად აღსანიშნავია, რომ ნოსტე აგროს ფილიალში წარმოდგენილი პროდუქცია გახლავთ დიდი ნაწილი გახლავთ ადგილობრივი წარმოების, რაც ვფიქრობ, რომ მომხმარებელისთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი ფაქტორია. ფილიალი შექმნილია მომხმარებლის კომფორტზე ორიენტირებული კონცეფციით. ინტერიერი და პროდუქციის განთავსება ხელს უწყობს სწრაფ და სასიამოვნო ყიდვის პროცესს. ნოსტესთან თითქმის 2 წელია ვთანამშრომლობთ, მაგრამ ჩემი სიყვარული ნოსტესადმი ბევრად უფრო ადრე დაიწყო. ფაქტიურად ბაზარზე რო გამოჩნდა, იმ მომენტიდან ნოსტეს ერთგული ვარ, ძალიან ხშირი მომხმარებელი ვარ. ძალიან საინტერესო კონცეფციის სივრცეა, იმიტომ რომ ბევრი სხვა პროდუქტი აღმოვაჩინე და მაინტერესებს ყველა ეს პროდუქტი და ასევე მომხმარებელიც ვარ, ამიტომ ვფიქრობ, მომხმარებლებისთვის ძალიან საინტერესო იქნება აქ შოპინგი, ასე ვთქვათ. გახსნის დღეს პირველ 20 ღბლიან მომხმარებელს საჩუქრად 50 ლარიანი ვაუჩერები გადაეცათ. სტუმრების შეფასებით ნოსტე აგრო აკმაყოფილებს პროდუქციის სასურველი ხარისხის მოლოდინებს და მყიდველზე ზრუნვის სტანდარტებს. ძალიან გახარებული ვარ, რომ ნოსტეს ახალი კონცეფციის მაღაზია გაიხსნა. მე ხშირი მომხმარებელი ვარ ნოსტესი, თითქმის ყოველ დღე დავდივარ, რადგან აქ ყოველთვის ახალ-ახალი მაღალი ხარისხის პროდუქცია მხვდება და ფასიც ხელმისაწვდომია. აგრეთვე გავხდი ვაუჩერის გამარჯვებული, რითიც ძალიან გამახარა ჩემმა ნაცნობმა მაღაზიამ. საერთოდ კმაყოფილი ვარ ამის პროდუქციით და ძალიან გამიხარდა და მოვხვდი მომგებიანებში. ნოსტე აგრო მომხმარებლებს თავასობს ყოველდღიურად ახალ ქათმის, ღორისა და ძროხის ხორცპროდუქტებს, გაყინულ თევზეულს და ზღვის პროდუქტებს, ასევე რძის ნაწარმს, ბურღულს, ქართულ სუნელებს, საწებლებს, პურსა და სხვა ყოველდღიური მოხმარების პროდუქციას. ქართულ ბაზარზე ბრენდი ნოსტე პირველად 2019 წელს გამოჩნდა და მას შემდეგ მომხმარებლების მხრიდან მზარდი ნდობითა და მოთხოვნით სარგებლობს. საწარმო კასპის მუნიციპალიტეტში მდებარეობს და 50 ჰექტარზეა განთავსებული. კომპლექსი მოიცავს 5 ლოკაციას და აღჭურვილია თანამედროვე ავტომატიზებული ტექნოლოგიებით. ნოსტე 2019 წლიდან არის წარმოდგენილი ბაზარზე და მას შემდეგ მომხმარებლებში განსაკუთრებული სანდოობით სარგებლობს და ჩვენს პროდუქციაზე არის მოთხოვნა მუდმივად ზრდადი არის, რაც განაპირობებს ჩვენი ქსელის მუდმივ განვითარებას, მათ შორის ნოსტე აგროს მიმართულებით. ფილიალების გახსნა კომპანიის გაფართოების პროცესის ნაწილია. ნოსტე აგრო მომხმარებლებს უახლოეს მომავალშიც არაერთ სიახლეს პირდება.